დღეს ვაპირებ რომ თავი დავიბანო მწვანე შამპუნით და რა თქმა უნდა ამას ახლა ისე როგორ გავაკეთებდი თქვენთვისაც რომ არ მეჩვენებინა. ეს მართლა მწვანე შამპუნია და ახლა გეტყვით რატო ვაპირებ. არ ვიცი ნახეთ თუ არა ჩემი წინა ვიდეო, მაგრამ თმა შევიღებე. მინდოდა რომ მქონოდა ჩემი ბუნებრივი თმის ფერი, მაგრამ რაღაცა სხვანაირი ფერი მივიღე მაინც. გარდა იმისა, რომ თმის ფერი არის უფრო მუქი, ვიდრე ჩემი იყო, ასევე დაყვება მოწითალო პიგმენტი, რაც ძალიან მაღიზიანებს. რა თქმა უნდა, დავარისერჩე ყველაფერი თუ როგორ შემეძლო სიწითლის გაქრობა თმიდან, შეღებილი თმიდან და ChatGPT-მ მითხრა, რომ სიწითლეს ანეიტრალებს მწვანე ფერიო. დაახლოებით ის ამბავია სიყვითლეს, რომ ის ფერი პიგმენტი ანეიტრალებს. მერე უკვე დავიწყე ძებდა, სად შეიძლებოდა შემეძინა მწვანე შამპუნი. პირდაპირ ასე დავწერე Google-ში მწვანე შამპუნი და მე მგონი ეს იყო ერთადერთი რაც ამოაგდო და საბედნიეროდ Volt-ზეც ყოფილა ეს მაღაზია. გონი თვითონ მაღაზიას ქვია Artego და აქაც აწერია Artego, წარმოდგენა არ მაქვს პირველად ხედავ ამ ბრენდს და პირველად ხმარობ ასეთ შამპუნს. იმედია რომ კატასტროფას არ დავიმართებ თმაზე, მაგრამ მოდი ჩავატაროთ ექსპერიმენტი. სანამ ვიბანავებ, მოდი ერთად ვნახოთ მართლა მწვანეა თუ არა. შავია. ეს თმაზე როგორ უნდა დავიდო? ნახეთ როგორია. იმდენად მუქი მწვანეა, რომ შავში გადადის და ცოტა მეშინია მის გამოყენება. მე ხელი გამიმწვანა. სულ რამდენიმე წამი დავიდე ხელზე და მწვანეა, ამას ვერ ვიშორებ. დარწმუნებული ვარ, რომ ახლა ამის გამოყენება მინდა თმაზე და აწერია, რომ for professional use and salon retail only. ანუ უბრალოდ როცა არაფერი არ გაგეგება თმის, ისეთმა ადამიანმა არ უნდა იხმაროს. რადგან დასაკარგი არაფერი მაქვს, მაინც ვწდი. დავბრუნდი უკვე დაბანილი თმით. ხელიდან ის ლაქაც მგონი გაქრა. მაინც ვერ გავუბედე და დიდი რაოდენობით ვერ წავისვი თმაზე. ცოტა ხანი გავიჩერე და ახლა გავიშროთ და ვნახოთ რა გამოვიდა. ბარემ გაჩვენებთ ასევე რა პროდუქტებს ვიყენებ ხოლმე თმაზე. ამჟამად ეს არის Le Petit's რაღაც თმის სერუმია თუ ზეთი. კარგად არ ვიცი, მგონი ორფაზიანია და პირველ რიგში ვისხავ ხოლმე ამას მთელ თმაზე და შემდეგ უკვე სველ თმას ძალიან მარტივად ვივარცხნი და არ მწიწკნის ხოლმე, ამისთვის ძალიან კაია. შემდეგი, რასაც თმაზე წავისვამ, არის ეს იბროშეს ასევე სერუმი. ამას თერმოდაცვა აქვს. ამასაც გადავინაწილებ თმაზე და დავიწყოთ თმის გაშრობა. მოკლედ გავიშრე თმა და ჯერჯერობით რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ მეჩვენება თუ რა ხდება არ ვიცი, მაგრამ აშკარად ნაკლებად წითელია ჩემი თმა. ვერ ვიტყვი რომ მთლიანად გააქრო სიწითლე ნამდვილად, მაგრამ ბევრად უკეთესად მეჩვენება ვიდრე მანამდე. სავარაუდოდ კიდევ ერთხელ გამოვიყენებ ამ შამპუნს და ახლა უფრო მსუყე რაოდენობით, იმიტომ რომ ცოტა შემეშინდა და ძალიან ცოტა გამოვიყენე. არ ვიცი, მგონი მომწონს. საბოლოო ჯამში ამ შამპუნს მე რეკომენდაციას გავუწევდი. მწვანე ტონიკი რო გამომეყენებინა, შეიძლება იგივე შედეგიც მიმეღო, თუმცა არ ვარ დარწმუნებული. ახლა ერთადერთი ის დამრჩა, რომ ვიპოვო კარგი თმის საღებავი, რომელიც იქნება ზუსტად ჩემი თმის ფერი და აჭრალების გარეშე შემღებავს თმას.